ეხლა მინდა ჩავწერო ცოტა მოკლე ვიდეო ამავე დროს მზეს სატურნის ნეგატიურ ასპექტთან დაკავშირებით. საერთოდ წინა ვიდეოც თუ ნახეთ თქვენ, რომელიც აჩვენებს აქ მზის მუშაობის პრინციპს, როგორ მუშაობს, თესის მიხედვით მუშაობს მზე, მაგალითად მამაკაცისთვის ცოტა სხვა დატვირთვის მქონე არის, ქალისთვის ცოტა სხვა დატვირთვის მქონე არის. წინა ვიდეოში მქონდა ამაზე საუბარი. თუმცა როცა მოდიან ხოლმე ჩემთან პირად რუკაში, როგორებდა რომ საუბრობთ ხოლმე კონსულტაციაზე, ძალიან დიდი ყურადღებას ყურადღებით ვაკვირდები ხოლმე სატურნის ასპექტებს უკეთად. სატურნი ეს ცოტა შეზღუდვების პლანეტა არის. ეს არის ცოტა სირთულეების პლანეტა, მოდი ისე ვთქვათ, მაგრამ რაც უფრო ჰარმონიული არის სატურნი რუკაში, მით უფრო ეს სირთულეები ატანადია ადამიანისთვის, ანუ ეს ტვირთი ჰარმონიულად მუშაობს, მაინც ანუ შეუძლია მის ატანა ნეგატიური ასპექტები, ეს ნიშნავს სადღა გიძულება სამყაროდან, გარემოდან, ხალხისგან, თუ ჩვენივე თავისგან. როდესაც სატურნი მზის კვადრატზე საუბრობთ ან ოპოზიციაზე, ან შეერთებაზეც კი, იმიტომ რომ 50% მაინც ნეგატივი შემოაქვს. პირველ რიგში ვაკვირდებით, რომელიმე პლანეტა ხო არ არის ძლიერ კომბინაციაში. მაგალითად სატურნი ვერცხლში ხო არ არის თხის რქაში ან სასორში, ეს არის მისთვის ყველაზე ჰარმონიული კომბინაციები. ამ მზე ვერცხლში ან ლომში ესეც მისი ძლიერი კომბინაციები. საერთოდ ასტროლოგების აზრით, რაც უფრო რომელიმე პლანეტა არის ძლიერ კომბინაციაში, ის უფრო ადვილად ერევა პრობლემას, უფრო შეუძლია გადალახოს სირთულეები, რაც მას აქვს და ნეგატიური, თუ აი მაგალითად რთულ კომბინაციებში არის სატურნი, ნუ ვერცი არ არის მისთვის კარგი მდებარეობა, მაგალითისთვის ან ერთგულში როდესაც არის მზე არ არის კარგი მდებარეობა, ნაკლებად აქვს ადამიანს თითქოს ენერგია, რომ პრობლემებს გაუმკლავდეს. Ну, а зугадат фелорукасац гаачния, მაგრამ ну ეს პირველი ვაკვირდებით, რომელი ხო არ არის ძლიერი ან ექსალტაციის ზონაში და ამის შემდეგ ვაკვირდეთ, თუ არის სატურნი უფრო ძლიერი, აქ უფრო პასუხისგებლობა უფრო გადაქაჩავს, მოდი ესე ვთქვათ, ადამიანს. თუ არის მზე უფრო ძლიერი, აქ შემთხვევაში რაღაცა პიროვნული მე რაღაც ზონაზე უფრო მოერევა შეზღუდვებს და არ დაითრგუნება აქ ეგო, მოდი ესე ვთქვათ. ეხლა ძალიან ისე რომ ვთქვათ, აი მარტივად რო ვეცადო რო იყოს გასაგები, წარმოიდგინეთ მზე არის სითხო, სიცხე, სიყვარული, შემოქმედებითი ენერგია, ბავშვობა შინაგანი. მაგალითად, როგორ შეუძლია ადამიანს ხოლობით კბობა, როგორ შეუძლია გართობა, თამაში, უშუალობა. ამავე დროს მზე გვაჩვენებს ადამიანის სასოცხლო ენერგიას, რამდენად ის მაგალითად ენერგიულია სიცოცხლით სავსე. სატურნი ამ ყველაფერს აცილებს, აჩერებს და ზრდის რაღაცნაირად აქ ადამიანს, ზრდის და აუხეშებს ნეგატიურ ასპექტს, როგორც ხმობ მის პასუხისგებლობის გრძნობას. თუ ამ შემთხვევაში კიდე სატურნი არის კიდე უფრო ძლიერი, ისედაც ხო აციებს სატურნი მზეს. Ну, პირველ რიგში ადამიანები არიან, მაგალითად მზე, როდესაც არის გართობა და სვენება, კმაყოფილება ცხოვრებით, ხო? აი ამას რაღაცნაირად აშეშებს, ამუხრუჭებს. თვითონ ადამიანი ან არის თვითონ რო ზღუდავს თავის თავს ბევრ ამაში, მაგალითად აი სულ ესე სერვისულად დადიან. სულ აქვთ რაღაც დამოკიდებულება სამყაროს მიმართ, რომ აი ჩვენ უნდა ვიშრომოთ და სამყარო ძიმია, ცხოვრება ძიმია საერთოდ. ნუ ეს მათი შეხედულებები. თუმცა შეიძლება იგი იუპიტერთან იყოს ჰარმონიული ასპექტი ამავე დროს მზის და ის ცოტა რაღაცებს ცვლიდეს, მაგრამ თვითონ ფსიქოტიპი აქ ყავს უკვე რაღაც გადამეტებული თვითშეზღუდვისკენ ამიტრეკი. Ну, ან ამავე დროს, რო თვითონაც არიან ესეთები, ცოტა სერიოზულები, ცხოვრებას უყურებენ ცოტა მძიმედ, რომ აი სამყარო მძიმეა და რაღაცნაირად მაწვება მე ყველაფერი. და ყველა რაღაცას მთხოვს, ან თვითონ ხოლმე სულ ყველას რაღაცებს. მაგალითად, არ არის ეს, რომ აი ესე ძანებითი ტონით ვინმე შევაპარაკოთ, მაგრამ არის აი ფორმა, აი თვითონ ენერგეტიკაც კი ადამიანის, რომ რაღაცას გეუბნებიან, მაგრამ გამოდის, რომ გავალდებულებს თითქოს რაღაცას. განსაკუთრებით პირად ცხოვრებაში აქვთ სირთულეები, ზუსტად ამის გამო.
რომ ზედმეტი სიცივე შემოდის პირად ურთიერთობებში, ზედმეტი ოჯახშიც. მზე, აი ხა მთვარე თუ არი აქ სატურნთან ნეგატიურ ასპექტში, ხო? ეს მთვარე არ ჩანს ადამიანთან მაინც არ მაინც, ხო? ის თავისთვის არის, მას აქვს თავისი პირადი პრობლემები, მაგრამ მზე ეს ყველას ეხება. ანუ ჩვენ თვით გამოხატვა არის და ჩვენი ენერგია, ხო? საცოცხლო ენერგია და ნუ ნეგატიური ასპექტი აქ ის არის, რომ არართულებენ ყველაფერს, მაგალითად ხა მზე სატურნის კვადრატი, როცა ამან შეერთება ან ოპოზიცია ადამიანს, ნაკლებად სასურველი არის მხიარული ადამიანისთვის ასეთ ადამიანთან ერთად წასვლა დასახსენებლად. იმიტომ რომ სულ შეიძლება საზეჭიროს თვალი, აბა ამიტომ რომ ამას ვაკეთებთ, ანუ ეგრევე საქმიანი შექმნა სიტუაცია, ბავშვებთანაც იყოს უფრო საქმიანი ვიდრე თბილი. ნუ ეს ირთულეები ქმნის უკვე ურთიერთობებში დაძაბულობას, პრობლემებს, ოღონდ თვითონ კიდევ უფრო განიცდიან ხალხისგან ზეწოლას, რომ აი არ არის რთული, არ არის მარტივი ცხოვრება, ნახე, ნუ აი ყველა რაღაცას მთხოვს. ამ დროს შიხიდან გამოსვლა არის რაში, უნდა ავიღოთ მაგალითად ჰარმონიული სატურნი, როგორ მუშაობს ზესთან, ხო, ჰარმონიულ ასპექტში. აი ესეთი ხალხი მაგალითად არიან თვითდისციპლინირებულები, ნუ აი აძალებენ თავს რაღაცები გააკეთონ, ოღონდ ეს არ არის რაღაცა ძლიერი იძულება, რომ აი დაინგრნენ. უფრო ჰარმონიული, მაგალითად ადამიანი, მაგალითად ჰარმონიული ტრიგონი აქვს ზესთან და ნუ სკოლის პერიოდში უნდა ისწავლოს, იქ დავალებები გააკეთოს, არ ჭირდება ასეთ ხალხს, მედი ისწავლე, გააკეთე ესეთი რაღაცები. მათ თვით დისციპლინა აქვს, რომ გააკეთონ. მაგრამ იმისგან განსხვავებით, ნეგატიურ ასპექტისგან განსხვავებით, ისინი სხვებს არ თხოვენ, რომ აი შენ რატო არ ხარ დისციპლინირებული, აი შენ ყველაფერი ისე ხდი, მიაფუჩეჩებ, მე კიდე ამაზე ვშრომობ და აი ესეთი ტერმინები ნაკლებად არის ხოლმე. ანუ ყოველთვის თავის პასუხისგებლობას იღებს, მაგრამ გარესამყაროს არ ახვევს ამას. ჩემი აზრით და ჩემი დაკვირვებით, ნეგატიური ასპექტის მქონე ადამიანმაც მსგავსი უნდა ქნას, რომ სხვასთან მიმართებაში არ ქონდეს ეს ვალდებული გადავალდებულების განცდა. რა ეს შეიძლება ხა ისე არ თხოვს ადამიანს, რომ ესე გააკეთე, ისე გააკეთე, თუმცა პირად ცხოვრებაში ჩანს ხოლმე ეს პრობლემები. მაგრამ აი თვითონ ტიპაჟებიც არიან ისეთები, რომ რაღაცნაირად ესეც წერია, რომ თითქოს ხებს თხოვენ, მოთხოვენ რაღაცეებს და თვითონ აქვთ, რომ სხვებიც, აი მე ამ ფორმულირებას არ გავუკეთებ, ეს წერია, რომ აი სხვებსაც თხოვენ, მათ ბევრი რომ დააკვდა ცხოვრებაში და მას თხოვენ, როგორ უნდა მოიქცნენ მათ მიმართ, რომ აი მე ამას ვაკეთებ და შენც უნდა გააკეთო. ანუ მოთხოვნითი ტონი არის. ეს შეიძლება ცოტა საკამათოც იყოს, ხო? იმიტომ რომ ყველას იქ მერკური აქვს სხვანაირად, ის აქვს სხვანაირად, ის აქვს შეიძლება სხვანაირად და შეიძლება მთლად ესე გამოხატული ფარიკოს. მაგრამ თვითონ ტიპაჟი, აი წარმოიდგინეთ, საიდან მოდის მზე სატურნის კვადრატი. ეს არის ადამიანი, რომელსაც ბავშვობაში დააკლდა რაღაც კუთხე სიყვარული. აი სიტყვა სიყვარული, ოღონდ ეს შეიძლება ყოფილიყო არა იმიტომ რომ ცუდი ოჯახი ყავდა, ან აი გამოდის ხოლმე ისე, რომ თვითონვე თავის თავს თვლიან, რომ აი მაგალითად სამშვილიანი ოჯახი, ოთხშვილიანი და ეუბნებიან ყოფს, რომ აი შენ უფროსი ხარ, შენ დაზიანს მასე და უნდა მოითმინო ეს. აი დაახლოებით ესე მუშაობს ეს ასპექტი, რომ ბავშვი ფიქრობს, რომ აი ნუ მე დიდი ვარ, ამ დროს შეიძლება 4 წლის იყოს, ხო? არაფერი დიდი არ არის და ნუ 2 წლის თავის მას უნდა დაუთმოს სათამაშო. ანუ აქ ამ შემთხვევაში მშობლები კიდებენ პასუხისგებლობას ასაკისთვის შეუფერებელს. ან გარემო კიდებს პასუხისგებლობას, ან შეიძლება თვითონ კიდებენ თავის თავს ასეთ პასუხისგებლობას. ანუ რაღაცნაირად ბავშვი ბავშვობიდან იყო იმაზე სერიოზული და იმაზე ზრდასრული და მან გამოტოვა ბავშვობის პერიოდი. შეიძლება შეიძლება ვლინდება ხოლმე ისე, რომ მაგალითად მინდა არის მზის პრინციპი, რომ მე მინდა და აქ ამ შემთხვევაში სატურნი, ანუ მამის ხატი ეუბნება, რომ შენ რა იცი რა გინდა, მე გეუბნები რა გინდა. აი თუ აბსოლუტურად აჩერებენ, რომ შენ არ მაინტერესებს რა გინდა, ეს უკვე მზე პლუტონის ნეგატიური ასპექტი შეიძლება იყოს, ანუ უკვე სიკ
ფსიქოლოგიური შეწოლით, გაჩერება ადამიანის ინიციატივის და ეგოსი. ან ბავშვმა თქვა მაგალითად, რომ ეს სათამაშო მომენტია და რა თქმა უნდა, ესეც სატურნის კვადრატის ფსიქოტიპი. შეიძლება ეს არ იყოს, მაგრამ ზოგადად რა არსი გავაანალიზოთ ამ ასპექტის მუშაობს ესე. ამ შემთხვევაში საჭირო არის ხოლმე მამის მოდელთან, კაცია თუ ქალია რა მუშაობა, ან თვითდისციპლინებთან, აი რაღაცნაირად დაკვირვება, გაანალიზება, როგორ შეიძლება ადამიანმა მიიღო მამის ან სერიოზულობის თემა საერთოდ, რომ აი მე დიდი ვარ, საიდან წამოვიდა ეს თემა, საიდან გახდა მის ხობებაში, აი რომელ ასაკში გახდა განსაკუთრებით ეს ადამიანის ენერგია, ესე გამოკვეთილი, ან როდეს ჩაიგდო მის ხობებაში რაღაც გადამეტებული დისციპლინები, ან იცით როგორ რაღაც არის, შეიძლება ყველაფერი კარგად არის მამასთან, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ბავშვ რაღაცა ძალიან უხარი, ანუ მზის პრინციპი ხო ეს სითბო უცებ წაიქცა და დაიმტვრიათ ფერფერი. მის ქვეცნობებში უკვე რჩება ენერგია, რომ არ უნდა გაგვეხარდეს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა დავისაჩო. ანუ აქვს შინაგანი, მე მინდა ამ ამიტომ იმიტომ ვაკეთებ, რომ არიან ხალხი, რომ უსმენს ამას, ვისაც ახლობელი ყავს, თუმცა სატურნის კვადრატის და ვერ ხვდებიან რატო აქვთ იმათ ესეთი პრობლემები, ან თვითონ აქვთ ესეთი ასპექტი, ყოველ შემთხვევაში უნდა გავიგოთ, რატომ ხდება ეს, ხომ, საიდან მოდის. ანუ ბავშვობაში რაღაც ინიციატივაზე, ან რაღაც სიხარულისას, ყველაზე მეტად რო ესე გაუხარდა, ან თვით გამოხატვა ქონდა ადამიანს, რომ აი მე ამას ვაკეთებ, ან აი მე მიხარია და აკეთებ სატურნის ჩაერთო. ბავშვობის ასაკში ხშირად ან მოტეხილობა იყო, ან რაღაცა გაჩერდა, ვიღაცისგან პასუხი მიიღო ძალიან ძიმე. აქ ირთვება უკვე შიში რაღაცნაირად მზის ენერგიის, მაგალითად თვით გამოხატვის, მაგალითად სიხარულის, სითბოსი. აი ამ თემაში არის ხოლმე ცოტა რაღაცა პრობლემები და აქედან გამომდინარე შემდეგაც კომპლექსი მჩდება ადამიანს, რომ აი მე რო რაღაცა ვთქვა, რა აზრია, ან მე რაღაცა მინდოდეს. ანუ რაღაც, ნუ მე ეს ვითარდება, რა თქმა უნდა, ეს ერთი შემთხვევა შეიძლება არისო, მაგრამ ამას განსაკუთრებით იმახსოვრებენ ესენი და აი ხშირად გონიათ ხოლმე, რომ აი სატურნე რაღაცა იმ ძიმე ენერგია, ანუ სიხარული საშიშია, სიხარული გაჩერდება. ვიცინე ვიტირებ დახლობით აი ამ კუთხი ტრიალებს ხოლმე მე ეს ასპექტი ფსიქოტიპში ეს ხასიათი ვლინდება. მამაკაცების შემთხვევაში რაღაც კარგახანი აქვთ ხოლმე კარიერული შეფერხებები, ან არიციან საიცავდნენ, ან აკეთებენ რაღაცას და გონიათ, რომ აი აქ არ უნდა ჩამოყალიბინა, ეს სამსახური ჩემი არ არის, ხშირად აქვთ ხოლმე აი ესეთ თუ თან კიდე მზე არის, უფრო კიდე ნეგატიურ ასპექტებში სხვა პლანეტებთან განსაკუთრებით არის ხოლმე მე ეს პრობლემები, რომ აი რაღაცნაირად იძულების განცდა აქვთ, რომ ან აი მამამ ჩამოყალიბინა არასწორად, ან ოჯახმა, ან აი მე არასწორად გადავწყვიტე ეს პროფესია. თუ ეს არ არის, რაღაცა სხვა კუთხით, მაგალითად ერთი მშვენიერი და გითხრათ, რომ მზე არის ეს ჩვენი შემოქმედებითი პოტენციალი, სხვა შორის რაღაც კუთხით თანამდებობებსაც მართავს, ხო? ანუ ძალაუფლების სიმბოლო არის. აი ამის ჩატეხვა ხდება ხოლმე სატურნით. მაგალითად თანამდებობა ის მერე უცებ დაკარგოს ადამიანმა, მერე ისევ დიდი შრომით დაიბრუნოს ეს ყველაფერი. ანუ რაღაც კუთხით ძალაუფლების ბას აკარგვინებს ადამიანს პერიოდულად. შეიძლება ეს სამსახური იყოს, ანუ რაღაც მოულოდნელ უიღბლობას იწვევს ხოლმე სატურნი მზესთან ერთად, მაგრამ ნუ ეს გარკვეულწილად წურთნის მეორე მხრივ ადამიანს. სატურნს ყველაზე ვამბობ, რომ ეს არის რაღაც დიდი მასწავლებელი. ხშირ შემთხვევაში რა არის ახლა სატურნის მთავარი ფუნქცია? ეს არის თვით შეზღუდვა, ეს არის საკუთარ თავზე მუშაობის აუცილებლობა. მზე არის საკუთარ თავზე მუშაობა, ზოგადად ლუმის ზონა, მაგრამ ამავე დროს სატურნი ცით რას აკეთებს, რომ აი თუ მოდუნდება ადამიანი და თუ აი სიზარმაცისკენ დიდი მიდრეკილება აქვს ხოლმე და ან თვითონ აიძულებს ადამიანს, რომ არა მე ახლა ეს უნდა გავაკეთო, ან გარემოება იძულებს, ანუ იძულებითი აქტიურობა არის ადამიანის ცხოვრებაში, ან რაღაცა სირთულეები, კარიერული, სამსახურებრივი, ქალების შემთხვევაში შეიძლება სირთულეები ქონდეთ მამაკაცებთან, მაგალითად მამაკაცი ყავთ, რომელიც სულს უნდა ვთავთ, ეგეთი განცდა, ან რაღაცებს აძალებს, ან თვით გამოხატვას უკრძალავს მაგალითად, აი მე მინდა ქალმა რო თქვას მამაკაცთან,
აი რაღაცნაირად აზრი არა აქვს თითქოს, იმიტომ რომ არა თხოლმე უკუკავშირი დადებითი როგორც მათ უნდა. ანუ რაღაც სირთულეები პირად ურთიერთობებში, ან მამაკაცები პრობლემურები სატურნის შემთხვევაში, რაღაც პრობლემური მამაკაცი ან რთული ხასიათის მამაკაცის ვიზიტვა გაჩნია ამავე დროს მარს როგორი მდებარეობა აქვს და რატომიც აი როდესაც ლაპარაკობთ ხოლმე მაგალითად ქალს მთვარე ყავს მძიმედ შეიძლება ვენერა ყავს კარგად და უკვე ეს ნაკლებად იყოს ისეთი მტკინეული მისთვის ხო პირა ცხოვრებაში სასიყვარულო სფეროში ან პერიკეთ ვენერა ყავს მძიმედ მაგრამ მთვარე ყავს ჰარმონიულად უკვე რაღაცა უნდა აბალანსებდეს ახაც იგივე არის მზე თუ არის მძიმედ იქ მარსი თუ არის ჰარმონიულად ვერ რაღაც აბალანსებს მაგრამ ნუ თუ ორი ვერთულად არის უკვე გამორიცხულია ხოლმე მამაკაცებთან შეძლონ ურთიერთობა ქალებთან სხვათაშორის ამავე დროს მამაკაც შვილსაც მამაკაცური კაცის ქესის შვილსაც მიანიშნებს ხოლმე და ხშირად ვისაც მზე ყავს დაზიანებული რთულად და ბევრი სხვა ასპექტით მაგრამ სატურნთან ბიჭებთან შვილებთანაც ცოტა რთული ურთიერთობები აქვთ ხოლმე ამ პრობლემები შვილებთან მაგ შემთხვევაში ისევ და ისევ ვამბობ რომ გასაანალიზებელი არა სითხოს სატურნი თქვენგან არა, აი რაღაცნაირად ბალანსია, ჯერ ისედ მოქნელები არიან, აი სიტლანქი არის სატურნი, აი თითქოს ლავირება შეუძლიათ, თითქოს რაღაცა თავისი აი ამ სწორ აი ამ ეს უყურებენ და გვერდზე ვერ ხედებიან. მაგალითად ადამიანებთანაც დაკავშირებით მოქნელობა უჭირთ, შეიძლება ეს მოქნელობა არის ხო, გასარკვევი, შესაქმნელი, რაღაცნაირად უნდა ადამიანმა მზის პრინციპი თავისუფალი თვითგამოხატვა უნდა შეცვლოს ხო? ან რაღაცნაირად სილაღე, გადამეტებული სიტლამქე არის რთული და მნიშვნელოვანი არის ასევე როგორ მუშაობს ეს ასპექტი. ზოგთან შეიძლება იყოს აი ძალიან უპასუხისმგებლო ადამიანი, რომელიც საერთოდ ნუ აქტუურანი არის ნეგატიურად შეიძლება ეს მინდებოდეს, ამავე დროს მნიშვნელოვანი არის ფიქსირებულ ნიშნებში არის თუ არა ეს ასპექტები. თუ არ არის, მაშინ უკვე მერყევი არის ადამიანი და აი ზუსტად მათრახით, სატურნული მათრახით ცდილობს ადამიანი რაღაცეები აკონტროლოს, რაღაცეებზე დააძალოს თავს, რაღაცეები გააკეთოს. ან ყველა ვარიანტი ეს ასპექტი არის ადამიანის განვითარებაზე ორიენტირებული, მის პასუხისმგებლობის განვითარებაზე. ოღონდ ეს არ უნდა იყოს, ნუ ბევრი შეცდომები, ბევრი დარტყმები არის ხოლმე სანამ ეს ადამიანი მიხვდება როგორ უნდა მართოს ეს ასპექტი. ამავე დროს სატურნი წელავს დროში ყველაფერს, რასაც ეკარება, შეიძლება სირთულეები გაწელოს დროში, ისე ადვილად არ იყოს მოგვარებადი რაღაც კრიზისები, რომ შეიქმნება პრობლემები. ამავე დროს ის დროის განსხვავებასაც აჩვენებს, ამოკლებს კიდე სასიცოცხლე ენერგიებს, შეიძლება ადამიანი არ იყოს ენერგიული უბრალოდ ნეგატიური ასპექტის შემთხვევაში. აი სულ რაღაცნაირად სერიოზულები არიან, სევდიანები არიან, სულ განსაკუთრებით რაღაცა ქალების შემთხვევაში ქორწინებიდან უფრო იწყება სერთულეები ხოლმე, ხშირად არ არის აუცილებლობა, მაგრამ მაინც და მამაკაცები, აი რაც უფრო დრო გადის, მე კიდე უფრო თითქოს უფრო მძიმებიც ხდებიან სირთულეებს, ცოტა რთულად ეგუება აი სატურნი ზუსტად მოქნილობის პრობლემის გამო, ხასიათი უფრო ჭდებათ, მაგრამ გაჩემ აი სულუკაც როგორ შეიძლება ეს დაძლებადი იყოს. ანუ რაღაცა უბედურების განცდა აქვთ ხოლმე, რა აი რაღაც მძიმე ცხოვრება. სინამდვილეში ეს ჩვენი აღქმებია, ყველაფერი შეიძლება ზუსტად იგივე ასპექტი ჰარმონიული უფრო სწორად იგივე სიტუაციაში ჰქონდეს ადამიანს, მეორე ადამიანს და ისე არ აღიქონდეს. ანუ მაინც რაღაცა დრამატულობაც არის, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ საკუთარ თავზე მუშაობის ვალდებულება აქვს ასეთ ადამიანს და პირველ რიგში არ არის საჭირო სატურნის უარყოფა, რომ აი მე არ ვიქნები სერიოზული და გაგრძელებული ვილაღებ. ესეც კარგია, მაგრამ ამავე დროს საკუთარ თავზე უნდა იშრომოს ადამიანი. სატურნი აქ პასუხისმგებლობას აძლევს, იმიტომ რომ აი ეს რაც თქვი, რომ მაინც არის სურვილი გაიქცეს პასუხისმგებლობისგან შინაგანად ეს დებს ადამიანში და მაგიტომაც აქ ეს ასპექტი, რომ რაღაცნაირად უფრო აბალდებულებს სამყარო ადამიანს რაღაცებზე იმუშაოს და რაღაცები გააკეთოს, გამოიმუშაოს დისციპლინა, გამოიმუშაოს ყურადღება, გამოიმუშაოს აი მაგალითად მზე
სატურნის კვადრატის ადამიანი შეიძლება ამზარმაცია და აი აძალებს თავს რომ წავიდეს და ივარჩიშოს ან ირბინოს ან იაქტიუროს ფიზიკურ დონეზე. ეს არ არის მარსი მზის შემთხვევაში რომ ჰარმონიულად აი უბრალოდ მიყვარს სირბილი და დაუბივარ. ეს სიყვარულს ნაკლებად და სიამონებას ნაკლებად იძლევა სატურნი, ეს მძიმე შრომას იძლევა და რაღაც იძულების განცდას და თითქოს აი ამ იძულების ემოციის გამო არიან სულ რაღაცნაირად სერიოზულები, ჩამქრალები და უენერგიოებით პერიოდულად, ნაკლებად ხიარულები. და აი ეს ყველაფერი საჭიროარი გაიაზროს, გადაამუშაოს ადამიანმა, დაფიქრდეს, ანალიზოს და სხვა ადამიანებისთვისაც ნაკლებად რთულები იქნებიან, ნაკლებად ატანა და აუტანლები იქნებიან სხვების სისხლზე, ესე მოკლედ რომ ვთქვათ. Ну, и ძალიან ბევრი არის საუბარი კიდე ამ კომბინაციაზე, მაგრამ ну, აი ეს გამჩერდებით და ну, ეს ზოგადი მინდოდა მაინც მეთქვა, რომ ყურადღება მისაქცევია ამ ასპექტზე ნამდვილად. Здравствуйте.